Bogusalma Bitetershian Tavari Samze Meketi Guajantira Zevar, Daes Rebatuara, prezidenti sa Constituțio sa Samarho Proces. Salome Zurabishulis Gadat Potileba Ger Utsnobia, misi poziția Driz Bolom de Gairgova, Utsnobia se va vinic neba misi Tarmu Madgeneli. Tu sa Cartulos, prezidenti sa Constituțio Davas, Ardaes Reba Ișe Sadzua Idzulebit Gamukithon. Kanshadeba istoriul procesam de Irsi Drit Adres sa Constituțio sa Samarhos Tamjdomare Mereb Turavam Gaketam. Martoși იქნებიან სარჩელის ავტორების ხდომას გაესწრება ასევე მთავრობის წარმომადგენელიც თუ პლენუმის 9 მოსამართლიდან 6 დაადგენს რომ პრეზიდენტმა ქვეყნის მთავარი კანონი დაარღვია პროცესი უკვე პარლამენტში გადაინაცვლებს. ნათია ტრაპაიძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში გისმენთ ნათია. Ai tăcut unde tău dăpirea zonă David Scotimit rom să constituie să samartos mo samartle biat no biere benturam de nișnul lavania xualin de listxtoma să cartos istoria și pirvelat oficial urat mi martat ardgine bi să cartos parlament ma da impeachment is proceduris de asta trebuie că concretul i gan marte bas tău de rogos să constituie să samartos sau jda marem ganet xade isi ni at no biere ben impact rom și să zulamet constituie să următ stăm etormete muhlis axle buri gan marte ba mauziot rătikle ba precedenti xuamam de noxe ისუფალისთვის ამ ქვეყანაში. Რა შეეხება უშუალოდ საქართველოს პრეზიდენტის მონაწილეობას ამ პროცესში, როგორც მერაბ ტურავამ განაცხადა, მათ დიდი სურვილი აქვთ, რომ სალომე ზურაბიშვილი უშუალოდ დაესწროს ხვალინდელს ხდომას და გარკვეული განმარტებები მისცეს სასამართლოს კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ის მერაბ ტურავამ თქვა, რომ მათთვის მნიშვნელოვანია ის შეგრძნებებიც და განმარტებებიც, რომელიც შეიძლება ამ კონსტიტუციურ დავასთან დაკავშირებით გააკეთოს საქართველოს პარლამენტმა და მან არ გამორიცხა, რომ იმ შემთხვევაში თუ Constituția sa samartos plenumi, საჭიროდ ჩათვლის პრეზიდენტის განმარტებების მოსმენას და არ იქნება ხვალინდელს ხდომაზე სალომე ზურაბიშვილი, მაშინ მიიღო ადგილზე თათბირით გადაწყვეტილება და ოქმი იმასთან დაკავშირებით, რომ იქნეს სალომე ზურაბიშვილის ხდომაზე გამოძახებული. Când ნახავთ, რომ პრეზიდენტის წარმომადგენელი პასუხობს ირიბად, არაპირდაპირ, არ ვიცი, ასე შემდეგ კითხვებზე, ასეთ შემთხვევაში თუ სასამართლოს ჩათვლის, რომ პრეზიდენტის პოზიცია უცნობია და იქნებოდა გადაწყვეტილების ამ შემთხვევაში დასკვნის დასაწერად მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი, ასეთ შემთხვევაში კონსტიტუციასთან პრეზიდენტის დამოკიდებულება, მისი პოზიცია, ის ფიქრობს არღვევს, მაგრამ ასე შეუძლია თუ არ არღვევს კონსტიტუციას პრეზიდენტის აზრებს და განცდებსაც ჩვენთვის ექნება მნიშვნელობა, მაგრამ მე ვფიქრობ და ჩვენი poziția de darțiune publicăvați mașii, cum aramato consultul tânărului autorului, aramet astfel să facem președinti, am ucis de masă să mă consumăze, ce budele aratmă unda, ardaut ma copil de informații, ce ați trebuit să pasul de trasat, mi vede că să se mărcu, uple bămosuri aratmă unda, damatebit astfel președintele nebi să tină vedeți, noi toți mici procese dăstreba, magram. Am să-mi spun și microfon a sexului adgili are cineva. Როგორც მოისმინეთ, საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე თვლის, რომ საჭიროების შემთხვევაში ისინი მათ აქვთ უფლებამოსილება, რომ პრეზიდენტი მისი ნებისაწინააღმდეგოდ მიიყვანონ სასამართლოში კონკრეტული ინფორმაციის მისაღებად, თუმცა გახდება თუ არა ეს საჭირო, ეს უკვე ხვალ გვეცოდინება ჩვენ, როდესაც გაიხსნება საკონსტიტუციო სასამართლოს ხდომას და მხარეები წარდგებიან მოსამართლეების წინაშე. თუმცა მერაბ ტურავამ დღეს ასევე თქვა, რომ მათ პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან უკვე ჰქონდათ გარკვეული კომუნიკაცია მას შემდეგ, რაც მიიღეს 22 სექტემბრის ოქმი პლენუმის ხდომისა, იქ არის გაწერილი, რომ ხდომაში მონაწილეობას მიიღებენ კონსტიტუციური სარჩელის წარმდგენები, ანუ დეპუტატები და ასევე საქართველოს პრეზიდენტი. ამის შემდეგ უკვე მათ დაუკავშირდნენ პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები და მათაც დაუფიქსირა საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმმა, რომ მათი სურვილია, რომ უშუალო ზურაბიშვილი დაესწროს ამ ხდომას. ნახოთ, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს სალომე ზურაბიშვილი. სავარაუდოდ დღის ბოლომდე მისი ადმინისტრაციის პოზიცია ამასთან დაკავშირებით შეიძლება უკვე ცნობილი იქნება. Მადლობა ნათია. ნათია ტრაპაიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ სალომე ზურაბიშვილს დაუმტკიცებენ, რომ მან კანონი დაარღვია. მართველი გუნდის ლიდერები ისევ იმეორებენ, რომ პრეზიდენტი ევროპული მომავლის საბოტაჟს ახდენს. არსებობს თუ არა რეალურად იმპიჩმენტის საფუძველი და რა შედეგები შეიძლება მოყვეს ქვეყნისთვის სალომე ზურაბიშვილის გადაყენებას? ნინო სამყურაშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და განცხადებებს პოლიტიკოსების განცხადებებს ის გაგვაცნობს. Gismet, Nino.
De a opoziția ambasrom zâlim zimeșe de gheacneba am colapers cu agnistuii strătganet cartul moțnebam șegne bulat amoițco sabotaje imisă tuistrom cu agnaz armie rog candidat istatusi destorat esi coriel durat gadet cuatile bis mizezit chest opoziția ixeneb darom are erti nagmi cartul moțnebam imisă tuistrom cu agnam eurocaușuri din statusi vermi igos teli am toa bisgan molo bășe are erti chalchado tumta erterti bolu nagmi irat comanda aris salome zurabișulis în acte gimpicmetis procedurist amutcaba de scolaperi cu agnes erau nule interese bistuiz aris zalien sasici sora de amito miro lelom gadet cuatileba rom partia lelo ikneba sa samartloci megobri statusit armotgenili de șet stebien da sabutos da sabuton is turatom arargos sakartolos prezidenti constituțias da pirikit ratom itsaus is constituțias rodesets dadis evropași da sakartolos evropul momavals tan dakavshirebit sthovs evropel liderebs rom kveqanam khardaçera miigos rat shexeba kartul otsnebas martvoli partia amtkitsets rom aranair kavshirshi ertmanetan statusis miigeba da prezidentis impeachmentis procedura araris da am ori sakitxis ertmanet Cardam ce revizo ghirti Europarlamentii, starul Magdinele, a câteva să s-a mărți cu inodă și mai poate vel gans fadebaz, produsați rezidentis, mier, Constituții, starul Huevas, da, il da pe cei de băi cu asta, să facem cu evreul sinam de asulas, paralels, ugleps, eurointegrația asta, Europul Momoz, rogo cei de băi, se tiragațis, da câteva, cuiți citron prezidentul, Constituția, dar vă iat, cuiți onicis, manzali încargat, agnișul, să câte rogo și de băi, am la prist, ახალისება ეგრეთ წოდებული მეგობრების მხრიდან უცხოეთი და ისინი არიან პირდაპირ მტრები. Მოლოდინი გვაქვს რომ საკონსტიტუციო სასამართლო გაიზერებს ამ პოზიციას. Ფიქრობ და აჩვენებს მათ შორის პრეზიდენტმა ცოტა ხნის წინ აღიარა საკუთარ ინტერვიუში რომ ის უფლებამოსილების გარეშე იმყოფებოდა ლიტვაში. Ხედავთ ახლა რომ აი ეს ელიტური NGO-ები არიან ხალხი რომელიც უბრალოდ არ თუ თავს ხუჭავენ კონსტიტუციაზე. Უბრალოდ პირდაპირ ტყუილს ეუნებიან საზოგადოებას, როდესაც ახდენენ ისეთ ინტერპრეტირებას, თითქოს კონსტიტუცია რაიმენაირად უშვებდეს შესაძლებლობას, რომ პრეზიდენტს ჰქონდეს მთავრობის ნებართვის გარეშე ვიზიტების განხორციელების უფლება. Ერთადერთი, რაც ასხავს რუსეთის ციკლზე წყალს, ეს არის საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა. Როდესაც ირღვევა საქართველოს კონსტიტუცია, ამით შემოდის არასტაბილურობა მათ შორის კონსტიტუციურ ორგანოებს შორის ურთიერთობაში და ამით, რა თქმა უნდა, სარგებლობს რუსეთი. ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებსო, ეს არის ახლა ქართული ოცნების პოზიცია. Მათ არ უნდათ, რომ ამ ქვეყანა მიიღო სტატუსი. Ჩვენ არაერთი ნაღმი ვნახეთ მათი ხელით ამ გზაზე დადებული და ეს არის მორიგი ნაღმი, რომელიც მისნად ის ჩაიკეტოს საქართველოს წინაშე ევროპის გარეთ. ლელომ, როგორც პოლიტიკურმა ძალამ, წარმოადგინეთ სასამართლოში სასამართლოს მეგობრის დასაბუთებული პოზიცია, რომელიც ხსნის, რატომ არ მიგვაჩნია, რომ ეს არის კონსტიტუციის დარღვევა, რის გამოც პრეზიდენტის იმპიჩმენტი უნდა განხორციელდეს. საკონსტიტუციო სასამართლო ჩაიდენს დანაშაულს და ის იქნება პირდაპირ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების წინააღმდეგ მოქმედი, თუ კი შეასრულებს პოლიტიკურ დავალებას. 10-მდე დოკუმენტი განვიხილეთ პარლამენტში. ფაქტობრივად სალომე ზურაბიშვილი ყავთ მომწყვდეული, შინაპატიმრობაში დაპატიმრებული. სალომე ზურაბიშვილი ასრულებდა თავის საკონსტიტუციო მოვალეობას, ვინაიდან მთავრობა უზღუდავდა მის კონსტიტუციურ ფუნქციებს და მის კონსტიტუციურ ვალდებულებას. არ წასვლა უკვე იქნებოდა კონსტიტუციის დარღვევა, ვიდრე წასვლა. Ხელისუფლება, რომელიც აწყობს საბოტაჟს ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, ეს არის განცხადებები, რომელსაც ხელს არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ. მესამე სექტორში ამბობენ, რომ დასავლელმა პარტნიორებმა ძალიან კარგად იციან ის, თუ რას აკეთებს ახლა ხელისუფლება, და სწორედ დასავლელი პარტნიორების პოზიცია არის ის, და იხსენებენ ჟოზეფ ბორელის განცხადებას, რომ რისკის შემცველი არის საქართველოს პრეზიდენტის წინააღმდეგ იმპიჩმენტის პროცედურის წამოწყება და რომ დასავლური და ევროპული მომავლისთვის ყველა ინსტიტუცია მთანაბრად უნდა იბრძოლოს.
დღესაც აი ეს პროცესი რაც უკავშირდება იმპიჩმენტს ზუსტად იმ პერიოდში არის როდესაც ჩვენ ველოდებით პირველ შეფასებას ევროკავშირის მხრიდან ეს შეფასება დაახლოებით 17 ოქტომბრის კვირაში მოხდება და იქამდე მიმდინარეობს ეს პროცესები როდესაც ფაქტიურად ხელისუფლება ერჩის ადამიანს რომელიც დადის ევროკავშირის ქვეყნებში ხვდება იქ ლიდერებს და სთხოვს მათ რომ სტატუსი მიანიჭონ საქართველოს სპეციალურად უკეთებენ საბოტაჟს ქვეყნის ევროინტეგრაციას და იციან რომ თუკი ისინი იმპიჩმენტს გააკეთებენ პრეზიდენტის ჩვენ სტატუსს ვერ მივიღებთ. პრეზიდენტის იმპიჩმენტის დაწყება ამ დროს, როდესაც ჩვენ ველოდებით შეფასებას და გვაქვს დიდი მოლოდინი და მთელი საქართველოს მოსახლეობის ინტერესი არის ქვეყანა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ამ პერიოდში ამ ტიპის საკითხების დაყენება დღის წესრიგში რა თქმა უნდა აზიანებს პროცესს. იმედი გვაქვს რომ ეს პროცესი არ დასრულდება იმპიჩმენტით, იმიტომ რომ ის საფუძველი, რა საფუძვლითაც იმპიჩმენტის პროცედურები დაიწყო, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ პოლიტიკურად ასეთი ტიპის გადაწყვეტილება იყოს მიღებული და პრეზიდენტის იმპიჩმენტი მოხდეს. Რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ჩავა თუ არა ხვალ უკვე ბათუმში და დაესწრება თუ არა საკონსტიტუციო სასამართლოს ხდომას? ამასთან დაკავშირებით ალბათ უახლოეს რამდენიმე საათში უნდა გაირკვეს საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას ჯერჯერობით საკითხზე განცხადება არ გაუკეთებია, ასევე პარლამენტში არ იმყოფება პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი გიორგი მსხილაძე, რომლისთვისაც ჩვენ შეგვეძლო რომ გვეკითხა ამასთან დაკავშირებით და დიდი ალბათობით პრეზიდენტის ადმინისტრაცია უფრო მეტ სიცხადეს ამასთან დაკავშირებით უახლოეს პერიოდში შეიდას. Მადლობა ნინო. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან. კანონი, რომელიც მხოლოდ ავტოკრატიულ რეჟიმში მოქმედებს, ქართული ოცნების კიდევ ერთ რეპრესიულ გეგმას ოპოზიციასა და მესამე სექტორში აკრიტიკებენ. ხელისუფლება შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის გამკაცრებას და ახალი აკრძალვების ამოქმედებას გეგმავს. კანონი პარლამენტში დღეს უნდა დარეგისტრირდეს. ახალი წესების მიხედვით საპროტესტო აქციების დროს იგრძელება ყველანაირი კონსტრუქციის მოწყობა, მათ შორის კარვების გაშლაც. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნატალი. წინ დაიწყო ბიუროს ხდომა და სავარაუდოდ უკვე რამდენიმე წუთში საკანონმდებლო ორგანოში ოფიციალურად დარეგისტრირდება ქართული ოცნების მიერ შემუშავებული კანონპროექტი, რომლის თანახმადაც ძალიან მალე საქართველოს მასშტაბით მანიფესტაციების დროს აიკრძალება ნებისმიერი სახის კონსტრუქციის ჩადგმა, მათ შორის ჩვეულებრივი კარვების გაშლა, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია კატეგორულად ეწინააღმდეგება ამ კანონის მიღებას და ოპონენტები პირდაპირ მოუწოდებენ უმრავლესობას, რომ სასწრაფო წესით უკან იქნას გაწვეული ეს დოკუმენტი, რომელსაც ისინი რუსული კანონის ანალოგს უწოდებენ. ქართული ოცნება უკან დახევას მაინც არაპირებს და უფრო მეტიც, უმრავლესობის დეპუტატები დღეს გადაჭრით ამბობდნენ, რომ ისინი დაჩქარებული წესით დაამტკიცებენ ამ კანონს, რატომ ჩქარობენ მართველი პარტიის წევრები ჩვენთვის უცნობია, მათ არ აქვთ კითხვებზე პასუხი. მაგალითად, მათი ერთადერთი არგუმენტი არის ის, რომ ქვეყანაში მათი თქმით უნდა იყოს წესრიგი დამყარებული და სწორედ ამიტომ შემოიტანეს მსგავსი ტიპის ინიციატივა საკანონმდებლო ორგანოში, თუმცა არაფერს ამბობენ იმაზე, რომ ეს კანონი პირდაპირ ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას და ზღუდავს შეკრებისა და აზრის გამოხატვის თავისუფლებას. ამ თემაზე სულ ცოტა ხნის წინ საგანგებო ბრიფინგი ჰქონდათ ნაციონალურ მოძრაობაში და ფრაქციის თავმჯდომარე თინა ბოკუჩავა მოუწოდებს მართველ პარტიას, რომ ამ საკითხის განხილვა შეწყდეს მინიმუმ იქამდე, ვიდრე ეუთო ოდირს და ვენეციის კომისიას ამ დოკუმენტს არ გადაუგზავნის ხელისუფლება, თუმცა გივი მიქანაძემ უკვე უპასუხა ამ მოწოდებას, როგორც ჩანს ქართული ოცნება არც კი განიხილავს, რომ დასავალ პარტნიორებს გააცნოს ეს დოკუმენტი. ეს ცვლილების პროექტი არის კანდიდატის სტატუსის მორიგი საბოტაჟირების მცდელობა, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, ეწინააღმდეგება საკონსტიტუციო სასამართლოს და საერთო სასამართლოების მიერ დადგენილ პრაქტიკას, ისევე როგორც ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკას, ეწინააღმდეგება 12 რეკომენდაციების სულისკვეთებას და ეწინააღმდეგება ეუთოს ოდირის და ვენეციის კომისიის შეკრების თავისუფლების სახელმწიფო
ხელმძღვანელო პრინციპებს. Რუსული კანონის ახალი ნაირსახეობა ვერ შეაშინებს საქართველოს მოქალაქეებს. Ის აჟიოტაჟი და ხელოვნური ფონი, რომელიც რადიკალებმა უკვე შექმნეს, რომლებმაც აღარ იციან თუ რაზე გააკეთონ აქცენტირება, მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად არის აბსურდული, გამომდინარე იქიდან, რომ სრული მყარი სამართლებრივი საფუძველი არის ყველა იმ ცვლილების, რომელიც წარმოდგენილი არის ამ კანონპროექტებში. თქვენი კითხვიდან გამომდინარე, მაშინ ჩვენ ნებისმიერ კანონს სანამ მივიღებთ, უნდა ვაგზავნოთ თურმე ვენეციის კომისიაში და ეუთო ოდირში. რაღაცა ისეთი ტენდენცია მიიღო, რომ როცა რაღაცა კანონპროექტი არ მოგწოს, ყველაფერს უნდა დავარქვათ რუსული და ეს იქნება ცუდი კანონპროექტი. ანუ ჩავიხედოთ შიგნით რა წერია, მე წეღან შინაარსი ნაგიმარტეთ, აქ საუბარი არ არის ზოგადად კარვის არსებობა იკრძალება შეკრება მანიფესტაციის დროს. კონკრეტულ შემთხვევაში თუ კი იქნება საფრთხის შემცველი ამ კარვის არსებობა, ინდივიდუალურად შეფასდება ეს გარემოებები, წარმოადგენთ ჩვენ სასამართლოში შესაბამის მტკიცებულებას და მოსამართლე მიიღებს გადაწყვეტილებას, პოლიციის ქმედება იყო კანონიერი თუ იყო უკანონო. დღესაც არის შეზღუდული მაგალითად ის, რომ არ შეიძლება მანიფესტაციის დროს კონდეს ისეთი საშუალება, რომელიც ადვილად აალებადი არის, ან მაგალითად ალკოჰოლური სასმელი ელემენტარულად აკრძალული არის. ეს შეზღუდვა გამოხატვის თავისუფლების. ოპოზიციური სპექტრი თანხმდება, რომ ქართული ოცნება აკეთებს ყველაფერს მიზანმიმართულად და განზრახ იმისათვის, რომ საქართველო წლის ბოლოს ვერ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. მათ შორის ისინი ამბობენ, რომ ამ კანონპროექტზე ახლა მართველმა პარტიამ მხოლოდ იმიტომ დაიწყო მუშაობა, რომ შეეწინააღმდეგოს 12 რეკომენდაციის სულისკვეთებას და საბოტაჟირება მოახდინოს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესის. ოპოზიციის მოთხოვნაა, რომ სასწრაფოდ იქნას წვეული ეს ინიციატივა პარლამენტიდან, თუმცა ქართული ოცნება უარზეა. ბიუროს ხდომა კი ამ წუთებშიც მიმდინარეობს და ძალიან მალე დიდი ალბათობით უკვე ეს კანონპროექტი ოფიციალურად დარეგისტრირდება. მადლობა ნატალი. ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება მორიგი რუსული კანონის მიღებას აპირებს, გირჩი მეტი თავისუფლება და დრო ახალი რეგულაციების ამოქმედებას ეხმაურებიან. ოპოზიციური პარტიების ლიდერების განცხადებით, ინიციატივა იმ რეგულაციების მსგავსია, რომლებიც ავტოკრატიულ და დიქტატორულ რეჟიმებში მოქმედებს. მინდა მოქალაქეებს შევახსენოთ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ქართული ოცნება მიზანმიმართულად ძირს უთხრის გამოხატვის თავისუფლებას ამ ქვეყანაში. ისინი კონკრეტულად საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით მიზანმიმართულად ზღუდავენ გამოხატვის თავისუფლების ფორმებს. იქნება ერთდღეს ეს სარიელი ფურცლის გამო, ადამიანების დაკავება თუ კარვების გაშლის გამო ხალხის დასჯა, ამ ფორმებს დღეს ხელისუფლება მიზანმიმართულად ზღუდავს. გამოხატვის თავისუფლება არის ყველას დასაცავი. ჩვენ თუ კი დღეს ფუნდამენტურად რამე განვას გასხოვებს საბჭოთა კავშირისგან, არის ის, რომ მოიპოვეთ ლაპარაკის უფლება ამ ქვეყანაში. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ ინფორმაცია მივაწოდოთ ყველას, თითოეულ მოქალაქეს გავაგებინოთ, თუ რა საფრთხეს ქმნის ეს კანონი მათ ცხოვრებაში, და შემდეგ უკვე როდესაც ამას გაიტანეს სესიაზე, ბუნებრივია იქნება პროტესტის ფორმაც საყოლაფერთან. თავიდან რა თქმა უნდა, ეგ არის ამ თავარი ამოცანა, რომ ყველას გავაგებინოთ, თუ რა საფრთხეს წინაშე ვდგავართ. და ამ ფონზე სახალხო დამცველი დუმილის რეჟიმშია ლევან იოსელიანი, ვისაც უშუალოდ ევალება ქვეყანაში ადამიანის უფლებების დაცვა, ამბობს, რომ კანონპროექტს ჯერ არ იცნობს. ნებისმიერი შეზღუდვა, რომელიც გამოხატვის თავისუფლებას ეხება, ჩვენთვის არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, ამიტომ გამიჭირდება ჯერ დეტალურად საუბარი კანონპროექტზე, რომელიც დღეს დარეგისტრირდება და ალბათ დღეს უკვე გვექნება საშუალება ეს კანონპროექტი ვნახოთ, გავეცნოთ და უფრო დეტალური შეფასება ამისი გავაკეთოთ შემდგომ. თუმცა არც ერთი ცვლილება, რომელიც დაკავშირებული იყო აქამდე გამოხატვის თავისუფლების შეტყულ შეზღუდვასთან დაკავშირებთან, შესაძლო შეზღუდვასთან დაკავშირებით, სახალხო დამცველის ყურადღების მიღმა არ დარჩენილა და გარწმუნდით, რომ არც ის დარჩება. ერთად ვიმოქმედოთ სტატუსთვის. საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ევროპული ორბიტა და მისი დამფუძნებელი ნინო ლომჯარია საქართველოს რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ყოფილი ომბუდსმენი ამჯერად ქუთაისელებს შეხვდა. ნინო ლომჯარია ადგილობრივებს ევროკავშირის სტატუსთან დაკავშირებით ესაუბრა და ყველა მათ კითხვას უპასუხა. ქუთაისში შევხვდით ადგილობრივი სამოქალაქო სექტორის და ზოგადად პროევროპულად განწყობილი ადამიანების
ხვედრის ნაწილს. ჩვენი შეხვედრის მიზანი იყო ის, რომ მათთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია კანდიდატის სტატუსის გარშემო მიმდინარე, ასე ვთქვათ, პროცესზე, კონტექსტზე, მიუხედავად ძალიან მძიმე შიდა პოლიტიკური კონტექსტისა, ჩვენ მოქალაქეებმა, საზოგადოებამ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი იმისათვის, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. ქართველი მამაკაცი, რომელიც საბერძნეთში მოკლეს, კობა აშოთია. 50 წლის კაციო 74 წლის ბერძენმა არასრულწლოვანი შვილების თვალწინ მოკლა. ირკვევა, რომ ადგილობრივი მამაკაცი ემიგრანტების სახლში სტუმრად იმყოფებოდა ერთ-ერთი შვილის დაბადების დღეზე. კონფლიქტი კი მას შემდეგ დაიწყო, რაც წვეულებიდან წასული მამაკაცი დაბადების დღეზე ისევ დაბრუნდა და კობა აშოთიას იარაღიდან ესროლა. დაჭრილია მოკლის ცოლიც, რომელიც კლინიკაში რჩება, მას სამწუთებში საოპერაციო დამზადებს. ბავშვობისა და ქალის ყვირილი ისმოდა, შემდეგ კი რამდენიმე გასროლი ხმა იყო. მამაკაცის მოკვლის შემდეგ ქუჩაში სამი პატარა გოგონა გამოვიდა, ტიროდნენ და ამბობდნენ, რომ ეს კაცი ოჯახის მეგობარი იყო. როგორც გავიგე, მათთან სახლში 12 წლის გოგონას დაბადების დღეს აღნიშნავდნენ, რის შემდეგაც თავდასხმელი დაბრუნდა სახლში. რამდენიმე საათში ისევ დაბრუნდა მათთან, ზარს რეკავდა და კარის გაღებას ითხოვდა. ყვიროდა, რა ჩამისხით სასმელშიო. ბავშვის შემზარავი ყვირილის ხმა გავიგონეთ, გვიშველეთო ყვიროდა. ყველა მეზობელი გამოვედით გარეთ და ეს ამბავი გავიგე. გოგონა ამბობდა, მამა მომიკლესო. ბავშვი ყვიროდა, მოკლეს მამა ჩემი გუშველეთო. მაშინვე დავრეკეთ პოლიციაში. როდესაც კაც კარები გაუღია, მეორეს მაშინვე თავის არეში უსვრია. იმ კაცის ცოლიც დაუჭრია. თურმე ყვიროდა ბავშვებსაც მოგიკლავთო. ქუთაისის საბავშვო ბაღში კედლები დაიბზარა. მე-14 ბაღში შენობის ნაწილი დაცალეს და ბავშვები სხვა ნაწილში გადაიყვანეს. მშობლები აცხადებენ, რომ შენობა ავარიული და საფრთხის შემცველია. დედების ნაწილს ბავშვები ბაღში აღარ დაყავთ. არიან ისეთებიც, რომლებიც ავარიული შენობის გამო გეგმავენ, რომ შვილი სხვა სასწავლო დაწესებულებაში გადაიყვანონ. ბაღის ადმინისტრაციაში კი ამბობენ, რომ სპეციალისტების დასკვნის საფუძველზე გახდება ცნობილი, რამდენად უსაფრთხოა შენობა. ბაღში არის ძალიან ცუდი მდგომარეობა, ავარიულ მდგომარეობაში, აი გარიდანაც კი ჩანს თვითონ მიშენებული შენობა რა მდგომარეობაში, კედლები არის სრულიად დახსნილი, შუქი ჩამოდის და არა მარტო ახალი მიშენებული ოთახები. ძველ შენობაშიც კი დაწყებულია უკვე ბზარი და ჭერიც დაზიანებულია დარბაზის ოთახში. გეშინიათ მშობლებს? რა თქმა უნდა, ბევრმა გადაიყვანა, ზოგ საერთოდ არ დაგყვავს და ვაპირებთ გადაყვანას. მეორე მხარეც ჩანს უკვე ისეთი დიდი დაზიანება აქვს უკვე კედლებს და ჩვენი ჯგუფი, რომ ეს ბავშვი ჯგუფია, დახურულია უკვე. ანუ ძალიან გაბზარულია და იქ უკვე ბავშვების გაჩერება საშიშია. და ამ ჯგუფში ანუ თავისთავად არ დამყავს ის ბავშვი, რომელიც ჯგუფსაც ეხება უკვე და ეს პატარა უკვე დამყავს შეჯერობით. ეშინიათ მშობლებს? ძალიან, ძალიან ეშინია იქ გაჩერება ბავშვის. არის რა თქმა უნდა ბზარები და არ არის ეს ცურგანკაში, მაგრამ ну, ახლა უნდა შეისწავლონ შენობა და გავცხებათ, რომ დათვალს სხვა მხრივ ბაღი არის ძალიან კარგი. განდრომდე არ მეშინოდა სიმართლები ვთქვათ და ახლა რომ გაჩნდა ეს ფსარები თავისთავად გაჩნდა შეში. თუ კი დაინგრევა ახალი მოშენებული ნაწილი, აუცილებლად დაანგრევს და წამოიყოლებს ძველსაც. შესაბამისად ის ნარატივი, რომ ეს ძველი შენობა არის უსაფრთხო და ეხა შეიძლება ბავშვები იყვნენ ძველ შენობაში, არის არასწორი. ეს ერთი. მეორე, მე როგორც მშობელი ავიღებ ჩემ შვილზე პასუხისგებლობას, გადავიყვან სხვა ბაღში ან სახლში მოვლი, მაგრამ რატომ აიძულებენ თანამშრომლებს 30-ზე მეც ადამიანს, რატომ აიძულებენ იმუშაონ დახსნილ კედლების მქონე შენობაში? იყვნენ შემოწმდა, გვითხრეს, რომ ეს არ არის საფრთხის შემცველი, თუმცა მიმართეთ კიდე, რადგან ბზარების ხაზი უფრო მკვეთრად გამოისახა, მიმართეს უკვე სამხარეულის ექსპერტიზას და ველოდებით უკვე დღეს, რომ დაიწყონ შესწავლა. კორპუსი არ ფუნქციონირებს, ბავშვები გამოყვანილი ყავს უსაფრთხო ადგილზე და რა ვიცი, სასწავლო პროცესი არ გვეშლება. შოვის და გურის ტრაგედიასთან დაკავშირებით მესამე სექტორი გამოძიების ეფექტურად ჩატარებას ითხოვს. არასამთავრობო ორგანიზაციებს კითხვები აქვთ, იყო თუ არა შესაძლებელი ტრაგედიის პრევენცია და არსებობდა თუ არა სტექიის ზონაში ადრეული შეტყობინების და რეაგირების სისტემა. 6 არასამთავრობო ორგანიზაცია ერთობლივ განცხადებას ავრცელებს და ხელისუფლებას მოუწოდებს გაასაჯაროს გამოძიების პირველადი შედეგები.
Bolori tu scanul obașc canui tare bulma am orma mașta burma asteki orma molede ma orma cam de adami ani si sot claim scor palada cu un trend de arguax asuche bim nișnelovan kit xobze romeli cam molede psukav shirdeba ma chori saru itcit rogur mim dinare obscam odzieba da trend de rat zaliane se zeda pirze chance icu tebarom sahem tipo sarga achni efecti ani instrumente bim ispisrom am tipis tragedie bim ma val shar muhtesda ma ce reagireba icos როული და ეფექტიანი. Თავარი კითხვები, რომელიც დღეს ისმის, ეს არის გამოძიების ნაწილში, როგორ მიმდინარეობს გამოძიება, რა კვალიფიკაცია აქვს მას და ჩვენ გვაქვს სერიოზული კითხვები გამოძიების მიმდინარეობის ამ ნაწილთან დაკავშირებით. Გარდა იმისა, რომ საქმეზე კვალიფიკაცია არასწორად არის შერჩეული, ასევე არ მოხდა საქმიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩამოშორება, რომელსაც ინტერესთა კონფლიქტი აქვს ამ საქმეში, ამავდროულად პრობლემად რჩება საქმის მასალებზე წვდომა ადვოკატებისთვის, ჩვენ არ გვაქვს ასლებზე წვდომის შესაძლებლობა, რაც გვიზღუდავს უფლებას გონივრული დრო გქონდეს მასალების გასაცნობა და გასაანალიზებლად. Არის თუ არა ჩვენი ხელისუფლება მზად, რომ მომავალში აიცილოს მსგავსი ტრაგედიები თავიდან. Გლობალური დათბობის პირობებში და მით უმეტეს საქართველოს გეოგრაფიული მონაცემების პირობებში ცხადია, სტიქიები ისევ იქნება. Მაგრამ დაუშვებელია, რომ ამ სტიქიებს ამ ხელამ სხვერპლი მოყვეს. Ევროპის ქვეყნებში და განვითარებულ ქვეყნებში არსებობს კარგი პრევენციის მექანიზმები და სწრაფი რეაგირების მექანიზმები. Ამ მოვლენებმა გვიჩვენა, რომ ჩვენთან არც პრევენცია არსებობს და არც დროული და ეფექტური რეაგირება. Გამოძიება ვალდებულია საზოგადოებას შეატყობინოს სტიქიური უბედურების შემდეგ რა ნაბიჯები გადაიდგა და რა ეფექტური ღონისძიებები უნდა ჩაეტარებინა ხელისუფლებას და არ ჩაატარა. Გამოძიება ვალდებულია საზოგადოებას გააგებინოს გამოძიების მიმდინარეობის შესახებ, რა საგამოძიებო მოქმედებებია ჩატარებული, რა სახის ექსპერტიზებია დანიშნული, უნდა დაინიშნოს თუ არა სხვა სახის ექსპერტიზა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს სატელევიზიო სარეკლამო ბაზრის ყოველწლიურ კვლევას აქვეყნებს. ორგანიზაცია ამბობს, რომ გასულ წელს მედიის ფინანსურ სიცოცხლის უნარიანობას დამატებითი საფრთხეები შეექმნა, რაზეც იმოქმედა გაუარესებულმა კანონმდებლობამ, ბიზნეს გარემოში გაზრდილმა თვითცენზურამ და მედიაზე გაზრდილმა წნეხმა. კვლევის ავტორების თქმით, ტელევიზიების მიერ რეკლამიდან მიღებული შემოსავალი წინა წელთან შედარებით თითქმის 8%-ით შემცირდა. Ბოლო პერიოდის განმავლობაში კონკრეტული კანონმდებლობაც იქნა შეცვლილი იმისთვის, რომ განსაკუთრებით ისეთი მედიისთვის, რომელიც არის კერძო, ხო, მათ შემოსავლები შემცირებოდა. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ამ ყველაფერმა ამაზე გავლენა მოახდინა. Ასევე რა ტენდენციაც ჩანს, არის ის, რომ სარეკლამო შემოსავლები განსაკუთრებით დიდი არის პროსახელმწიფო და პრორუსული მედიისთვის. Ეს არის მზარდი ტენდენცია. ჩვენ დავაკვირდით სახელისუფლებო, ასევე ანტი დასავლური რიტორიკის გამავრცელებელ მედიის შემოსავლებს. ყველა მედიას აქვს კლება შემოსავლებში, თუმცა გარკვეული ზრდა აქვს სწორედ ამ ანტიდასავლურ მედიას. Და ეს კვლევა, რა თქმა უნდა, გაგრძელდება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის არჩევნების წინ მედია რა რესურსებით და რა საჭიროებებით ხდება ამ კრიზისურ პერიოდში. ერთ წელს გადაიტან, ორ წელს რაღაცას მოიფიქრებ, მაგრამ როცა მუდმივი ტალღებია განადგურების ბაზრის, მედიის, როცა ბიზნესი არის კონტროლირებული, ნუ ახლა უკვე გაშეშებული ხარ, ვერც ვეღარ აკეთებ, ხო, და მე როცა უკან მიდიხარ, მე წინ ძალიან ძნელია წასვლა. ეს არის ძალიან გაცნობიერებული გადაწყვეტილება ქართული ოცნების. Სერგეი ლავროვი სოჩი ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის ეგრეთ წოდებულ ლიდერებთან გამართავს მოლაპარაკებას. დაგეგმილია ორმხრივი და სამმხრივი შეხვედრები აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტთან, ასლან ბჟანიასთან და ეგრეთ წოდებულ საგარეო საქმეთა მინისტრთან, ასევე ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის ლიდერთან და ასევე ეგრეთ წოდებულ საგარეო საქმეთა მინისტრ ჯიოევთან. G20
Evșevruc a fost risagarul sacmita umaglesi comisris oficialuri viziti ucoi daitsko, Josef Borel Mapatevi Miagom și Dagopuli Ucraina Ligiaris Kacebis Hsovnas, da memoriali Huavilebit Shiamko, man Moina Hula Prdzolis Drozdach Ligiaris Kacebis. Mogujene bitki, Evșevruc a fost risagarul sacmita ministrului Shehodras istoriului Utsodadat Kvarom, Esaris Pirloli Shemtholarosa, bloc isagarul sacmita ministrului Evruc a fost risagrob Smihma, Hudebian Ertmanec. Ucraina s-a adgili Evruc a fost risia. Cers Boreli socialur kselshi. Automobilebs, romlebsats Rusetis sanumre nishnebi akt, Bulgareci shesla aekrdzalat. Agrdzalva, rogorc msubuk, aseve satvirto automobilebze vrceldeba rusul numrian mankaneb. Shesla Horvatiashi, Saprangetsa da Norvegiashits aekrdzalat randomime dghis tsin. Chekhetshi rusuli numris mkoni automobilis konfiskatsia mokhta. Analogiuri shemtkhova mokhta aseve Germaniashits. Ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის მთავარი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.